ყველაზე იაფასიანი პროდუქტები ხშირად ყველაზე ძვირი გვიჩდება და ახლავე აგიხსნი რატომ. გამარჯობა, მე ვარ თამო ჩართოლანი, წარბების და წამწამების სერტიფიცირებული ტრენერი და სპეციალისტი და მე გასწავლი იმას, რასაც არავინ არ ასწავლის. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ხშირად მასწავლებელს სიახლოვის ან ფასის მიხედვით ვირჩევთ. აი მაგალითად, სახლთან ახლოს სალონში სიარული ჩვეულებრივი ამბავია. ამით დროს ზოგავ. და აი სწორედ აქ უშვებს უმეტესობა შეცდომას. თავიდან ფინანსები შეგვიძლია მასალებზე დავზოგოთ, მაგრამ არა სწავლაზე. როცა საქმე პროფესიის შესწავლას ეხება, არასწორი ადამიანის არჩევით შენ კარგავ დროს, ფინანსებს და ნერვულ სისტემას. შედეგად კი მაინც არ იცი საქმე სრულფასოვნად. მერწმუნე, სჯობს ერთხელ ისწავლა, მაგრამ საფუძვლიანად და ხარისხიანად, ვიდრე სულ იდეალური ტრენერის ძიებაში იყო და ფული ჰაერში ივნისის თვეში უკვე თითქმის შეივსო ადგილები. ისე რომ ჯერ კურსები ოფიციალურად არც გამიხსნია. მზად ხარ სწორი ინვესტიციისთვის? დამიწერე კომენტარში სიტყვა ივნისი და პირადში გამოგიგზავნი დეტალებს. იჩქარე, დარჩა მხოლოდ ორი თავისუფალი ადგილი.